მაგაში და ისე შეჭამა. ჯერ ხო იცი რა. წვნიანია ეს. მაგარი გემრიელია. მოკლედ აქ თუ მოხვდებით მეგობრებო, 35 ლარად მოგივათ ეს. ნუ ეხლა თუ მთლად ღორმოცელა არა ხართ და ძალიან ისეთი ორ კაცს გეყოფათ, რავი. ორ კაცს გეყოფათ, ხო, რომ დანაყდეთ, სადმე გზად მიდიხართ, ხო, შემოხვალ, რა დარჩენით არა, მაგრამ რაღაც ისეთია რომ შეჭამ და რაღაც გემრიელად თუ გინდათ მიირთვათ. თუ არა და მაშინ ორჯერ 35 გადახედა და ორმაგი მოგივათ. მოკლედ ეს იყო ჩვენი მარნეულის ვოიაჟი. ცხვრის ხორცი ძალიან გემრიელია. ცხვრის ხორცი არის მწვადი, ხო? მწვადი არის ძალიან გემრიელი. მოკლედ აზერბაიჯანელმა იციან რა. ცხვრის მომზადების მუღამი. ჩვენ უფრო ღორისკენ მივილტვით, მაგრამ ჩვენც ცხვარს, მაგრამ აი მწვადს მაინც აზერბაიჯანელები მაგრად წვავენ. ვინც მე აღმოვინეთ აზერბაიჯანელები, თქვენი კომენტარი დაწერეთ. მარნეულელებო, ვინც აქ მე მიცნობდით ერთად დავრბოდით.